სოჩში მოზარდ სახალხო პიროტექნიკა აუფეთქდა. Ცეცხლმოკიდებული მოწყობილობა აივანზე ჭურჭელში ჩასმულ бенზინში ჩაუვარდა და აალდა. Შემთხვევა სოფელ მუხაესტატეში მოხდა. 12 წლამდე ბავშვს სხეულზე მრავლობითი დაზიანება აქვს. კატასტროფის ბრიგადამის თბილისში დამწრობის ცენტრში გადმოიყვანა. მოზარდს პირველადი დახმარება ადგილობრივ რეფერალურ საავადმყოფოში გაუწიეს, როგორც კლინიკის ექიმი ამბობს, მას დამწრობითი დაზიანებების სხეული სხვადასხვა არეში აქვს და მისი მდგომარეობა საყურადღებოა. Пациенты შემოყვანილი არის თვითინებით ახლობლების მიერ დამწრობით განპირობებული პილოტექნიკით, დამწრობა განისაზღვრება მეორე-მესამე ხარისხით, არის გულმკერდის ყელის მიდამოში და კატასტროფის ბრიგადით გადაყვანილი არის თბილისში დამწრობის ცენტრში. პაციენტი იყო კონტაქტური 10 წლის ბიჭუნა. Ქუთაისში სასწრაფო სამედიცინო დახმარების გაუმართავ ავტომობილებს ცეცხლი გაუჩნდა, მანქანები ინტერვენციული საავადმყოფოს მიმდებარედ იდგა. Რა გახდა ხანძრის გამომწვევი მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. Ადგილზე გვიან ღამით სამაშველო ჯგუფები იყო მობილიზებული. Ამ დროისთვის ხანძარი ლოკალიზებულია. Შემთხვევის შედეგად, როგორც ცნობილია, არავინ დაშავებულა. Strasburgis სოციალური სამსახურის კუთვნილი შენობიდან საქართველოს მოქალაქეები გამოასახლეს. Საქართველოდან წასული ემიგრანტები ამ შენობაში აპრილიდან უნებართვოდ შესახლდნენ. Როგორც ირკვევა, სოციალური სამსახურის კუთვნილი შენობიდან ემიგრანტები რამდენიმე ეტაპად გამოასახლეს. უცნობია დაინტერესდა თუ არა ქართული მხარე საქართველოს მოქალაქეების ბედით და მათი მდგომარეობით. Ირკვევა, რომ გამოსახლებულების საფრანგეთის მთავრობამ დროებითი საცხოვრებლებით უზრუნველყო. Განსაკუთრებით სტრასბურგი არის ძალიან სუდღეში. აქ არის რაღაც ენრაოდენობის ქართველები. როდესაც ვერ გაყვაობილებენ ვინით, თვითნებურად შედიან მიტოვებულ სახლებში და გაიყვანეს სულ ყველა ხელისუფლებიდან და წარმომადგენლები და საერთოდ იქნება ეს თუ ევროსაბჭოს წარმომადგენელი იქნება სტრასბურგში. Аравин албодит, аравин алинтерестева ამ ადამიანების ბედით. Საქართველოში ყავენ თვითსალაბრად მიტოვებული ხალხი და საფრანგეთში ქართველი სუპერგებზე არ გედია ახლა ღარიბაშვის. Ბრიუსელში აღმოსავლეთ პარტნიორობის საგარეო საქმეთა მინისტერიალი მიმდინარეობს, სადაც ევროკავშირის წევრი ქვეყნების ყველა საგარეო საქმეთა მინისტრი, მათ შორის საქართველოს წარმომადგენელი ილია დარჩიაშვილიც იმყოფება. Ვიდრე საბოლოოდ გაირკვევა მიიღებს თუ არა ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს, ამ თემაზე საგარეო საქმეთა მინისტრებმა ერთობლივად უნდა იმსჯელონ. Მთავარ პრობლემას კი უნგრეთის პრემიერის ვიქტორ ორბანის პოზიცია ქმნის. ორბანი უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას ღიად ეწინააღმდეგება. Თუმცა ილია დარჩიაშვილმა პუტინის მოკავშირე ორბანს საქართველოს მხარდაჭერისთვის მაინც მადლობა გადაუხადა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი თვლის, რომ უნგრეთის პრემიერი, რომელსაც ევროკავშირში უკრაინის გაწევრიანება არ სურს, საქართველოს ამ გზაზე მხარს უჭერს. ჯოზეფ ბორელმა კი მინისტერიალზე უკრაინას მტკიცე მხარდაჭერა გამოუცხადა. დღეს მინისტრებს აბსოლუტურმა უმრავლესობამ ნათლად განაცხადა, რომ ახლა უკრაინის მიმართ ჩვენი მხარდაჭერის შესუსტების დრო არ არის. Პირიქით, მისი გაზრდისა და დაჩქარების დროა. Ჩვენ უკვე დავიწყეთ დიალოგი და საექსპერტო კონსულტაციები უკრაინის მიმართ უსაფრთხოების სამომავლო ვალდებულებებთან დაკავშირებით. Ჩვენ უკრაინას ოპერატიული და სამხედრო მხარდაჭერა უნდა გაუწიოთ, მაგრამ ასევე პროგნოზირებად გრძელვადიან დაფინანსებაზეც უნდა ვიფიქროთ. Ჩვენ შეხვდებით უკრაინის, მოლდოვას და საქართველოს მინისტრებს. Беларуси არ იქნება წარმოდგენილი. ეს არის სიგნალი ერთიანობის და მხარდაჭერის აღმოსავლეთ პარტნიორების მხრიდან რეგიონის მიმართ. ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე კი პირდაპირ ამბობს, რომ პუტინის მოკავშირე ვიქტორ ორბანთან საქართველოს სიტუაცია დაალაგებული აქვს. კანდიდატის სტატუსის მიღებამდე 3 დღე რჩება. ევროპარლამენტარები უნგრეთის პრემიერის პოზიციის გამო შეშფოთებულნი არიან და შიშობენ, რომ ორბანის პოზიციამ უკრაინასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება შესაძლოა გაართულოს. თუმცა ორბანის შანტაჟის არეშენია საქართველოს ხელისუფლებას. მართალ გუნჩი თვლიან, რომ მათ ყველაფერი გააკეთეს კანდიდატის სტატუსის მისაღებად და იმდენიც მოახერხეს, რომ პროპუტინისტი ორბანის მხრიდან მომდინარე ყველა საფრთხე დააზღვიეს. Ჩვენ გვაქვს ევროკომისიის შეფასება, რომელიც აძლევს საბჭოს შესაძლებლობას მიიღოს გეოპოლიტიკური გადაწყვეტილება. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ევროპისთვის, თუ მას უნდა გადაიქცეს გეოპოლიტიკურ მოთამაშედ. ორბანის მეგობრობა ევროკავშირის და ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოსთვის არის არა დადებითი, არამედ პირიქით, უარყოფითი. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ხელისუფლებამ შეასრულოს ის რეკომენდაციები და სათანადოდ მოეკიდოს ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური თავსებადობის საკითხს. Რაც შეეხება ორბანის პოზიციას, მე ვფიქრობ, რომ ის ვაჭრობს საკუთარი პოზიციებით, იცით, რომ იქ რაღაცა შეჩერებულია გარკვეული ტრანშები ევროკავშირისგან, გარკვეული მოთხოვნებია და ცდილობს, ასე ვთქვათ, გამოივაჭროს თავისი პოზიციები. Ასე რომ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთან მიმართებაში, ისევე როგორც უკრაინასთან მიმართებაში იქნება დადებითი გადაწყვეტილება. Სალომე ზურაბიშვილი საქართველოს ევროპული მომავლისთვის იბრძვის, ოცნება კი პრეზიდენტს ებრძვის. Ასე აფასებენ ოპოზიციაში პრეზიდენტ ზურაბიშვილის მორიგ უნებართვო ვიზიტს ჩეხეთში. მიუხედავად იმისა, რომ ოცნების ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა პრეზიდენტის დასაშინებლად და მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ზურაბიშვილი კონსტიტუციის დამრღვევად მიიჩნია, პრეზიდენტი საქართველოს ევროინტეგრაციისთვის ევროპაში ვიზიტებს მაინც აგრძელებს. ქართულ ოცნებას კი კრიტიკისა და სიტყვიერი თავდასხმების გარდა პრეზიდენტის წინააღმდეგ აღარაფრის გაკეთება შეუძლია. Ჩეხეთში ჩასულმა სალომე ზურაბიშვილმა კი ჩეხეთის რესპუბლიკის პრეზიდენტისგან კაფიო მხარდაჭერა მიიღო. პეტრ პაველმა ზურაბიშვილს პირადად დაუდასტურა, რომ ის საქართველოს სრულად უჭერს ევროინტეგრაციის გზაზე მხარს. ის რომ ქართული ოცნება დამარცხდა პრეზიდენტთან იმპიჩმენტის პროცედურით, ისევე როგორც ევროკავშირში პრეზიდენტის გაწევრიანების კუთხით აქტიურობით და მათ შორის კვლევებიც ამას ცხადყოფენ, რომ პრეზიდენტის როლი გაზრდილია და მისა დამინდობა, ეს არის კიდევ ერთი მძიმე გამოწვევა ქართული ოცნებისთვის და რა თქმა უნდა ისინი იტყვიან, რომ აღარ ცნობენ მათ პრინციპულ არჩევანს და გაამიჯნებიან ბოლომდე. ამიტომ მე არ ველოდები რაიმე დიდ ცვლილებას, ისინი გააგრძელებენ იმას, რასაც აკეთებენ, ისევე როგორც პრეზიდენტი გააგრძელებს იმას, რასაც აკეთებს. მისასალმებელია ყველა ტიპის ვიზიტი და ყველა ინიციატივა, რომელიც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას შეუწყობს ხელს. ამ მიმართულებით ბუნებრივია, რომ ჩვენ ვხედავთ ხელისუფლების აქტიურ წინააღმდეგობას, რომელიც უპირისპირდება და გმობს ყველას, რომელიც საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე მუშაობს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9 საათზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.